მიწისძვრას კი წინ უძღო და ძლიერი წვიმარის გამო თბილისში სადარბაზოები და სარდაფები დაიტბორა. საგანგებო სიტუაციების სამსახურში წუხალ 25 შეტყობინება შევიდა. ძლიერმა წვიმამ თბილისში სახლის ნგრევაც გამოიწვია. Ძლიერმა წვიმამ პრობლემები შექმნა დედაქალაქში, დაიტბორა ქუჩები და დაზიანება მიიღო რამდენიმე სახლმა. ბუხაიძის ქუჩაზე წუხალ 3 სართული ჩამოინგრა. 9 ოჯახი უსახლკაროდ დარჩა. ნგრევისგან არავინ დაშავებულა. სახლში მხოლოდ ერთი მოსახლე იმყოფებოდა, რომელიც სამაშველო სამსახურმა გამოიყვანა. მობინადრეების თქმით, სახლი ავარიული იყო, თუმცა არაერთი თხოვნის მიუხედავად მერიისგან დახმარება არ მიუღიათ. ბაძები ჩაიმდრა და ჩავარდა ერთი ოთახი. მერე მეორე ოთახი და მესამე ჩემი იყო. და მეოთხე ოთახში ვიწექი მე. ამ დროს წივილი კივილი ამტეხე მიშველეთ და გამოიძახეს ბაშველები. ვისინი მოვიდნენ და რა ქვიან პოლიციას უღელანი მოვიდნენ. ძლივას ჩამომიყვანეს კიბით. ჩემი ჩამოყვანა იყო და ჩემი სახლის ჩანგრება ერთი იყო. ამ კორპუს არ ყავს პატრონი, ვარ დავსონიკულა ხაერ და ვიგმე მოხვედო. ერთ-ერთი კორპუსი დაიტბორა ასევე კახეთის გზატკეცილზე. ადგილობრივების თქმით, ყოველი ძლიერი წვიმის დროს მსგავსი პრობლემები ექმნებათ. ყოველ წვიმაში, როცა წვიმს, სულ აი ასეთ დღეში ვართ. აი ეს წყალდიდობა, ხან მაქანები იჭედება, ხან რაც მეუღლები გამოდია და წმინდავე ყოველ წვიმაზე. მოვიდნენ და მიხედოთ, პატრონი არც განცხადება არ შველის, არაფერი არ შველის. დღეს შეფერხებული იყო ავტომანქანების მოძრაობაც. მძღოლები ქუჩაში მოვარდნილი წყლის გამო გადაადგილებას ვერ ახერხებდნენ. ადგილებზე სამაშველო და სახანძრო სამსახურები იმყოფებოდნენ, მათ წყალში ჩარჩენილი ავტომანქანის გამოყვანაც შეძლეს. ლევიდან მოვდიოდით მანქანით და მე წყლის დინებამ შემოგვიტანა რა. ისე აკვატივტივა და შემოგვიტანა. რამდენი ხანია? დაახლოებით 40 წუთი იქნება რა საათი. ამ დროისთვის ქუჩებში მოძრაობა აღდგენილია. სამაშველო სამსახურები ქუჩების გაწმენდას კვლავაც ცდილობენ.